ჩანაცვლებს თუ არა კახაკალაძე დავით ნარმანიას გუნდს მხარდამჭერებით დედაქალაქის მერიაში სავარაუდო ახალი თანამშრომლების სახელები და გვარები ვრცელდება. ირაკლი ხმალაძე, მაია ბითაძე, ლაშა კვანტალიანი და თემურ ბოლოთაშვილი. სწორედ აღნიშნული პირები მოიაზრებიან კალაძის ახალ გუნდში სხვადასხვა თანამდებობებზე. სანდრო თოდაძე ესაუბრა აღნიშნულ პირებს და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. სანდრო, რასაც ხდებიან სავარაუდო კანდიდატები და რა ცვლილებებს აანონსებს თავად კახაკალაძე? ეთუნა აღნიშნული გვარებისა და სახელების შესახებ, აღნიშნული პიროვნებების მომავალი საქმიანობის შესახებ დღეს არაფერი უთქვამს დედაქალაქის მერობის გამარჯვებულ კანდიდატს. კახაკალაძე მოკლე კომენტარით შემოიფარგლა და განაცხადა, რომ ის უფლებამოსილების განხორციელებას გეგმავს განახლებულ გუნდთან ერთად, თუმცა სახელები და გვარები მას დღეს არ დაუსახელებია. ის ამბობს, რომ დედაქალაქის მთავრობაში კადრები შეარჩია მისი პროფესიონალ მისა და გამოცდილებების შესაბამისად. კადრები ჰქონდა მთელი ამ საარჩევნო. ჩვენ ყველა კანდიდატებს რაც შეეხება, თუ ვინ იქნება ჩემი თანაგუნდელები, თუ ვინ რა პოზიციას დაიკავებს, ამასთან დაკავშირებით ძალიან მალე მოგახსენებთ დეტალურ ინფორმაციას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია კომპეტენტურობა, ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიონალიზმი, გამოცდილების მქონე ადამიანები და სხვათა შორის ძალიან ღია და გამჭვირვალე იქნებით და იქნება ეს პროცესები მთელი ამ 4 წლის განმავლობაში. საკადრო ცვლილებები იქნება, იქნება რეფორმები, იქნება სტრუქტურული ცვლილებები, სხვათა შორის ძალიან ბევრი კომპეტენტური ადამიანი მუშაობს მერიაში და მაქსიმალურად შევეცდებით ყველას პროფესიონალიზმი იქნეს გამოყენებული. ირაკლი ხმალაძე გახლავთ ერთ-ერთი სავარაუდო კანდიდატი. ის წლების განმავლობაში მუშაობდა ენერგეტიკის სამინისტროში, მაშინ როცა კახაკალაძე იყო ენერგეტიკის მინისტრი და ის იკავებდა მისი მოადგილის პოზიციას. დღეს გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით კი ის მოიაზრება უკვე ვიცემერის თანამდებობაზე. დღეს ეს ინფორმაცია თავად ხმალაძემ ჩვენთან არ დაადასტურა და ის ამბობს, რომ ელოდება მართველი პარტიის გადაწყვეტილებას. ქართული ოსების გადაწყვეტილებას ელოდება ასევე ერთ-ერთი სავარაუდო კანდიდატი მაია ბითაძე, რომელიც სექტემბრის შუა რიცხვებამდე მუშაობდა გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე და ისიც მოიაზრება კახაკალაძის ახალ გუნდში, რომელიც მუშაობას დაიწყებს დედაქალაქის მთავრობაში. ჩანასობს თუ არა ხმალაძე ლექვიდან? ნამდვილად ვერ დაგიდასტურებთ. კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ კახის ყავს ძალიან კომპეტენტური გუნდი. ამის დროც მოვა, როდესაც უნდა მოხდეს გუნდის კომპლექტაცია და რა თქმა უნდა ყველაფერს გაიგებს საზოგადოება თავის დროს. ეს არის მისი პრეროგატივა და მისი გადაწყვეტილებები, როგორ დააკომპლექტებს მის გუნდს. თქვენ მოიაზრებით? მინისტრის მოადგილე დავტოვე თანამდებობა მიზნობრივად, რომ ის გუნდში ყოფილიყავი, შესაბამისად ზუსტად თუ რა ფუნქცია მოვალეობ შევასრულებ ნოემბრის მეორე ნახევრიდან, ეს მოგვიანებით გახდება ცნობილი. კახაკალაძის მთავარი გზავნილი და ეს არაერთხელ ყოფილა გაშღერებული არის ის, რომ მერიაში მაქსიმალურად იქნება შენარჩუნებული ყველა ის კადრი და ღირსეული თანამშრომელი, რომელიც თავის ფუნქცია მოვალეობებს კეთილ სიდისიარეთ ასრულებს და ბუნებრივია ღია იქნება მუნიციპალიტეტი ყველა იმ ახალი კადრისთვის, რომელიც წაადგება რეალურად ჩვენი ქალაქის განვითარებას. აღნიშნული პირების გარდა დღეს სავარაუდო კანდიდატთა სიაში მოხვდნენ ასევე ლაშა კვანტალიანი და თემურ ბოლოთაშვილი. ისინიც არიან კახაკალაძის საარჩევნო გუნდის წევრები და ისინი წინა საარჩევნო პერიოდში კახაკალაძის საარჩევნო ეტაპზე სხვადასხვა პოლიტიკურ მიმართულებებზე და პროგრამებზე მუშაობდნენ. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები და ჩაანაცვლებენ თუ არა ეს ადამიანები დავით ნარმანიას გუნდის წევრებს. კახაკალაძე კი უფლება მოსულების განხორციელებას დედაქალაქის მთავრობაში ნოემბრის შუა რიცხვებიდან დაიწყებს. მადლობა პირდაპირ ეთერში სანდრო თოდაძე საუბრობდა. თბილისის საკრებულოს 50 წევრიდან 40 ქართული ოცნების დეპუტატი იქნება. ცენტრალური საარჩევნო კომისიის პირველადი მონაცემებით